სოფელ ტანძიის საბავშვო ბაღში წლების განმავლობაში არსებული პრობლემა გვარდება. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში ბაღში მოწესრიგდება სველი წერტილები, გარემონტდება და სრულად აღიჭურვება სამზარეულო. თანამედროვე სტანდარტების გათვალისწინებით 25 აღსაზრდელზე მოეწყობა ერთი ჯგუფი, სადაც დამონტაჟდება გათბობის სისტემაც. პროექტი სრულად ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტიდან, რომლის ღირებულებაც 84,000 ლარში ადგენს. სოფელ ტანძიაში საბავშვო ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოები ბონისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსთა კონსტანტინე კორძაძესთან ერთად მოინახულა. Ремонти არ გაკეთებულა ამ ბაღში, აი გასულ წელს დაიხურა ეს კრიშა, მერე წყალი გაყვანილობა რაღაცები გააკეთეს. დღეს მდგომარეობით 25 ბავშვამდე გვაქვს უკვე სიეით. ბონისის მუნიციპალიტეტი დიდ ყურადღებას უთმობს სკოლამდელ აღზრდას. პანდემიის მიუხედავად წელს აქტიურად მიმდინარეობს საბავშვო ბაღში სარემონტო სამუშაოები. ამისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი იქნა 84,000 ლარი. ტანძიელებს ახლო ეს პერიოდში ექნებათ გამართული ინფრასტრუქტურა, სადაც ჩვენი პატარები შესაბამის გარემოში გააგრძელებენ სწავლას და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია. ეს არის მეორე ეტაპი. პირველ ეტაპზე ჩვენ სახურავის გადახურვა განვახორციელეთ. ამჟამად მიმდინარეობს ერთი ჯგუფი სამზარეულოს და სველი წერტილების მოწყობა სურსათის უნებლობის ნორმებთან, რო შესაბამისობაში იყოს. სამუშაოები აგვისტოს თვეში დაიწყო და 15 ოქტომბრისთვის ფიქრობთ, რომ ბაღი უკვე აღსაზრდელების მისაღებად მზად იქნება. ეს არ არის სრული პროექტი, ერთი ეტაპი სავარაუდოდ მომავალ წლისთვის გვექნება განსახორციელებელი, რის შედეგადაც ბაღს უკვე ორი ჯგუფი დაემატება და პარალელურად მთლიანად მთელ შენობაში გავა ცენტრალური გათბობის სისტემა.